BMG. Როგორც უკვევით, თითქმის ქართულ აბასთუმანში მიმდინარე პროექტებისთვის 4 მილიონ ლარს დახარჯავს. კურორტზე ბიძინა იმანიშვილის ფონდმა 6 პროექტის განხორციელება შემოდგომიდან დაიწყო. მათ შორის ერთ-ერთი ტუბერკულოზით დაავადებულთა სარეაბილიტაციო ცენტრს უკავშირდება. ამას გარდა პირადად ბიძინა იმანიშვილის აბასთუმანში აშენებს სახლს და ხუთვარსკვლავიან სასტუმროს. რა ხდება დღეს კურორტზე და რა ვიცით დამატებით ამის გარკვევაში ჩვენი პარტნიორი რეგიონული მედია საშუალება სამხრეთის კარიბჭე დაგვეხმარება ჟურნალისტი ლუბა გიორგაძეა ჩვენთან ერთად. ლუბა, მოგესალმები. დიდი მადლობა თანამშრომლობისთვის. პირველ რიგში მოდი მოკლედ შევაჯამოთ, რა ვიცით ამ დროისთვის აბასთუმანში დაგეგმილ პროექტებზე, რომლებსაც ბიძინა ივანიშვილის ფონდი ქართულ აფინანსებს. მოგესალმები ელენა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. დიახ, აბასთუმანში მცხოვრებლები ჩვენ გვეუბნებიან, რომ სანატორიუმ ზეკარის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ახლა ტუბსავათ უყოფო მდებარეობს, ათავისუფლებენ მთლიან ტერიტორიას და ამისათვის აბასთუმანში შენდება სამსართულიანი საცხოვრებელი სახლი, სადაც ზუსტად ტუბსავათ უყოფოს უკან მდებარე 12 ოჯახს გადაასახლებენ. ჩვენ კიდევ ის ვიცით, რომ ამ 12 ოჯახიდან მუდმივად 3 ოჯახი არის კურორტზე მაცხოვრებელი. ხოლო 12 ოჯახი აქ დასასვენებლად ჩამოდის და როგორც უკვე ცნობილია და თქვენ აღნიშნეთ, შენდება ახალი სარეაბილიტაციო ცენტრი, სადაც სწორედ ამ ტურს ავადმყოფობს. ლუბა, რა ნიშნით შეირჩა ეს ოჯახები და მათი სახლები? რა ნიშნით შეირჩა ეს ოჯახები ჩვენთვის უცნობია, რადგან როგორც ადგილობრივ თვითმმართველობაში გვეუბნებიან, ელოდებიან საცხოვრებელი კორპუსის დასრულებას, რომელიც 2020 წელს უნდა დასრულდეს და მხოლოდ ამის მიხედვით გაარკვევენ ვის შეასახლებენ. თუმცა ჩვენ ტუბსავადმყოფოს უკან მაცხოვრებლები გვეუბნებიან, რომ მათ უკვე იციან, რომ მათ შეასახლებენ და სწორედ ისინი შევლენ ამ აშენებულ ბინაში. პრინციპში შეგვიძლია ფაქტად ვთქვათ ის, რომ კურორტზე ბიძინა ივანიშვილის ორკვირიან ოჯახურ დასვენებას დიდი ცვლილებები მოჰყვა აბასთუმანისთვის. მოკლედ შეგვიჯამე, რას მოიცავს ეს ცვლილებები და რა ვიცით ამ დროისთვის? კი ბატონო, ორკვირიანი დასვენების შემდეგ აბასთუმანში ბიძინა ივანიშვილის, ჩვენ ვიცით, რომ შეჩერდა აქ აბასთუმანი ბაღდათის 60 კილომეტრიანი გზის მშენებლობა, ეს იმ მიზეზით, რომ აბასთუმანი აღარ უნდა იყოს სატრანსპორტო გზა და როგორც უკვე ბიძინა ივანიშვილმა დაანონსა, აპირებს ექსპერიმენტის ჩატარებას გაზაფხულზე, რომლის მიხედვითაც კურორტზე შეიყვანს ელექტრომობილებს და აქ ტრანსპორტი აღარ იმოძრავებს. გარდა ამისა, აქ უკვე მუშაობს მუნიციპალური განვითარების ფონდი შემოვლითი გზის პროექტზე, აბასთუმანი ბაღდათის შემოვლითი გზის პროექტზე. გარდა ამისა, აქ უკვე მუშავდება, როგორც ჩვენ გვეუბნებიან, მუნიციპალური განვითარების ფონდში აბასთუმნის განაშენიანების პროექტი, რომელიც სავარაუდოდ მომავალ წელს იქნება მზად, შემდეგ გადაეცემა ადიგენის მერიას და ისინი შეასრულებენ ამ პროექტს. თუმცა ქართულ, მოდი ესე ვთქვათ, ჩვენს მიერ ნახსენები 6 პროექტის განხორციელება უკვე დაიწყო, ვიდრე ესე ვთქვათ ეს განაშენიანების გეგმა რეალურად გვექნება და რეალურად დამტკიცდება, ხომ ასეა? უკვე დაწყებულია 6 პროექტის ასე ვთქვათ მშენებლობა და რეაბილიტაცია. როგორც უკვე აღნიშნეთ, სარეაბილიტაციო ცენტრი შენდება თვითთვის დაავადებულთა სარეაბილიტაციო ცენტრი შენდება აბასთუმნის შესასვლელში. გარდა ამისა, უკვე მიმდინარეობს კურორტის ცენტრში მდებარე პოლიკლინიკის რეაბილიტაცია. რეაბილიტაცია უტარდება ასევე აბასთუმანში მამათა მონასტრის ეზოსა და ღობეს, ესეც ფონდი ქართულს დაფინანსებით და ჩვენთვის როგორც უკვე ცნობილია და როგორც ფონდ ქართულში აცხადებენ, ასევე მოხდება დედათა მონასტრის რომანოვების სასახლის იმ ტერიტორიის რეაბილიტაცია, რომელიც წლების წინ დაიწვა და ახლა ამ ტერიტორიაზე დედაოები ცხოვრობენ და ჩვენთვის უკვე ცნობილია, ამას ფონდი ქართულ ოფიციალურად არ გვიდასტურებს, თუმცა ჩვენთვის ცნობილია, რომ ბიძინა ივანიშვილი აბასთუმანში აშენებს ეგრეთ ზეკარის სანატორიუმ ცისარტყელას ტერიტორიაზე ხუთვარსკვლავიან სასტუმროსაც. Frankston International, ეს არის კომპანია და ეს კომპანიაც არის ასოცირებული ბიძინა ივანიშვილის სახელთან. შეგიძლია გვითხრა, საიდან ასკვნით თქვენ, რომ ბიძინა ივანიშვილის ინტერესი ამ ხუთვარსკვლავიან სასტუმროშიც?
ბიძინა ივანიშვილი კიდე მას ავასკვნით ჩვენ რომ ბიძინა ივანიშვილის ინტერესია საფრთხის კარჯე მოიძია ინფორმაცია და გამოარკვია საჯარო რეესტრის მიხედვით რომ ფრანკსტონ ინტერნეშნალი სწორედ ბიძინა ივანიშვილთან არის დაკავშირებული ეს კომპანია არის ოფშორში და ამ პერიოდში ფლობს ამ ტერიტორიას როგორც ჩვენ ვიცით სასტუმროს აშენებს საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდი და სწორედ ტურიზმის განვითარების ფონდი არის ჯგუფ ქართუს მიმდებარე ტერიტორიაზე რეგისტრირებული ეს ფონდი ასევე ფლობს ეს ფონდი უფრო სწორედ აკეთებს სასტუმროებს იმიტომ რომ ფლობს შეპესეთ სისარტყელას 50% და ფრანკსტონ ინტერნეშნალიც სწორედ მასთან არის დაკავშირებული და ეს არის ოფშორული კომპანია რომელიც არ არის ოფიციალურად რეგისტრირებული ბიძინა ივანიშვილს უფრო სწორედ დეკლარაციაში არ აქვს შეტანილი თუმცა წლების წინ როგორც ჩვენ გავარკვიეთ წლების წინ სწორედ ამ კომპანიას უკავშირდება და კომპანიის ქვეკონტრაქტორებს უკავშირდებოდა ბოტანიკური ბაღის შესყიდვა და ასევე მშენებლობა 29 ჰექტარის რომელიც ქვეკონტრაქტორებმაც იყიდა ფრანკსტონ ინტერნეშნალის და სწორედ აქედან გამომდინარე ამ პერიოდში გავრცელდა განცხადება იმის შესახებ რომ სწორედ ბიძინა ივანიშვილი იყო ამის ასე ვთქვათ ინიციატორი და ბოტანიკური ბაღის ინვესტორი. დიდი მადლობა ლუბა, ეს იყო ლუბა გიორგაძე, სამხრეთის კარიბჭე ჟურნალისტი. იმედია მეტი დეტალი გახდება ეტაპობრივად ცნობილი აბასთუმნის პროექტებთან დაკავშირებით და ჩვენს განვაგრძობთ ნაყოფიერ თანამშრომლობას.